რამდენიმე ხანია თანამშრომლობა მთავრობასა და პრეზიდენტს შორის არის გართულებული. მე ვიცი ერთადერთი, რომ მე პირადად არასდროს ჩემი მინისტრად ყოფნისას, თუ სხვა პოზიციაზე ყოფნისას, როგორც წევრი ქართული ოცნების კოალიციის, არ გავაკეთებ იმას, რაც დააზიანებს ქვეყნის ინტერესს და არასდროს არ გავაკეთებ იმას, რაც შეიძლება ხელს უწყობდეს და ახარებდეს ნაციონალურ მოძრაობას. მთავრობა თვეებია გაზაფხულიდან მოყოლებული მუშაობს იმაზე, რომ სამთავრობო დელეგაცია პრემიერის მეთაურობით გამოვიდეს გენერალურ ასამბლეაზე სიტყვით საქართველოს სახელით. ეს არის მთავრობის მოვალეობა, მთავრობის მისია, ხოლო მთავრობის მისიას ხელმძღვანელობს პრემიერი, რომელიც იქ უნდა ჩავიდეს. ორი დელეგაციის იქ ყოფნა, მე ძალიან რბილად ვიტყვი, გასაკვირი იქნებოდა ბევრი ჩვენი პარტნიორი ქვეყნისთვის, გაეროსთვის და ის რაც არის გასაკვირი, რომ არ ვთქვა საქილიკო მეთქი, რა თქმა უნდა ზიანს აყენებს ქვეყნის.